ზანურ ენებში ხშირად ასობგერა რს ენაცვლება ასობგერა ჯ. ამ სიაში კი ის სიტყვებია მოყვანილი, სადაც ასობგერები რ და ჯ ერთმანეთს ჩაენაცვლენ. სიტყვა პირი ზანურ ენებში იქნება პიჯი. სიტყვა ღორი ზანურ ენებში არის ღეჯი, ხარი ხოჯი, ყური უჯი მეგრულად. ხოლო ლაზური სათინურ დიალექტზე კი ყუჯი. ფური იქნება ფუჯი. ვინც არ იცის, ფური იგივე ძროხაა. ქმარი ლაზურად არის ქომოჯი. შუა დიალექტზე, მეგრულად კი ქომონჯი. ესე იგი მეგრულში სიტყვაში ასობგერა ν ჩაემატა. ცხვირი ლაზურად იქნება ჩხვინჯი. მეგრულად კი ჩხვინდი. წინარე ზანური ფუძე კი უნდა იყოს ჩხვიჯი. რს მაგივრად ჯ. ცხვირი ჩხვიჯი. ახლა კი მოდით უფრო დეტალურად ვისაუბროთ ამ საკითხის შესახებ. განვიხილოთ სიტყვები, სადაც ასობგერა რს ენაცვლება ჯ. აქვე მოვიყვან სხვადასხვა ენათმეცნიერთა ნაშრომებსაც. ჩვენ განვიხილავთ ისე სიტყვებს, როგორიც არის ქმარი, ცხვირი, პირი, ხარი და ასე შემდეგ. დავიწყოთ ქმრით. ქმარი ლაზურად არის ქომოჯი. ვიჟურ დიალექტზე, იგივე შუა ლაზურზე, ქომოჟის ამბობენ. ბათუმურ დიალექტზე ხანდახან ქიმოჯისაც იძახიან. ხუფათის დიალექტზე კი ქომოლის. მეგრულად ქმარი ან ქომონჯია, ან ქომოჯი. ზედა სამურზაყანოურ დიალექტზე. ლაზურ ენაში სიტყვა ქომოჯის წარმომავლობის შესახებ წერდნენ ისეთი ენათმეცნიერები, როგორებიც იყვნენ მერაბ ჩუხუა, ალი თანდილავა, ლალია ზუგბაია და სხვები. ეტიმოლოგიურად კი სიტყვა ქომოჯი წინარე ზანური სიტყვიდან უნდა მომდინარეობდეს, რაც ქომორი უნდა ყოფილიყო. ქმარი და ქომორი კი საერთო ფუძის უნდა იყოს. სწორედ სიტყვა ქომორიდანვე უნდა მომდინარეობდეს სიტყვა ქომოლი. ქომოლი ზანურ ენებში სიტყვა ქმრის ერთ-ერთი თარგმანია. ზანურ ენებში კი ხშირად ასობგერა რს ლ ენაცვლება. მაგალითად მგელი მეგრულად არის გერი. ესე იგი ლს ადგილი რმ დაიკავა. გველი მეგრულად არის გვერი. აქაც კვლავ ლს ადგილი რმ დაიკავა. იგივეა ქომოლის შემთხვევაშიც. ქომოლი თავდაპირველად ქომორი უნდა ყოფილიყო, ქმარი. მოგვიანებით სიტყვა ქომორი გახდა ქომოლი, ქომოჯი, საბოლოო ჯამში კი ქომონჯი, რაც თანამედროვე მეგრულ ენაში იხმარება. ამის შესახებ კი თავიანთ ლექსიკონებში წერდნენ ოთარ ქაჯაია, ალიო ქობალია, დანიელ ფიფია, მანანა ბუკია, მერაბ ჩუხუა და სხვები. ახლა კი გადავიდეთ სიტყვა ღორზე. ღორი ზანურ ენებში არის ღეჯი. შუა ლაზურ დიალექტზე ღეჟის იძახიან, რაც იგივე დამახინჯებული ღეჯია. აქაც კვლავ ხედავთ, რომ ასობგერა რს ჩაენაცვლა ჯ. ამის შესახებ წერდნენ არნოლდ ჩიქობავა, ივანოვი, გამყრელიძე, გეორგი კლიმოვი და ასე შემდეგ. ხარი ზანურ ენებზე ითარგმნება როგორც ხოჯი. კვლავ ადგილი გვაქვს რისა და ჯის თანამონაცვლეობასთან. ამის შესახებ წერდნენ ზურაბ სარჯველაძე, ჰაინც ფერნიხი, გეორგი კლიმოვი და ასე შემდეგ. სიტყვა ყურის შემთხვევაშიც ჯ ჩაენაცვლა რს. ყური ლაზურად ითარგმნება როგორც ყუჯი, ქვემოლაზურად უჯი. მეგრულად კი ყური არის უჯი. სიტყვა ყური ენათმეცნიერების აზრით საერთო ფუძის უნდა იყოს სიტყვა ყრუსთან. ყრუ და ყური მართლაც გავს ერთმანეთს და საერთო შინაარსი აქვს. ენათმეცნიერების აზრით სვანური სიტყვა ყურიუ აგრეთვე აქედანვე უნდა მომდინარეობდეს, რაც სვანურად ითარგმნება როგორც ყრუ. მაქსიმე ქალდანის ლექსიკონის თანახმად. ამავე მაქსიმე ქალდანის ლექსიკონში აგრეთვე წერია, რომ ყრუმუნჯი სვანურად ითარგმნება როგორც ყურმანჯ,
რაც აგრეთვე კავშირში უნდა იყოს სიტყვა ყრუსთან. ამის შესახებ ჩვენ ვკითხულობთ მაქსიმე ქალდანის მიერ გამოცემულ სვანური ლექსიკონის 1814 გვერდზე. აქ მაქსიმე ქალდანს აქვს ამ სიტყვის ეტიმოლოგია წარმოდგენილი. ახლა კი განვიხილოთ სიტყვა პირი. პირი სვანურ ენებზე ითარგმნება როგორც პიჯი, როგორც მეგრულად, ისევე ლაზურად. სვანურშიც არსებობს აგრეთვე სიტყვა პილ, რაც ტუჩს ნიშნავს. ხანდახან პირზეც ამბობენ ხოლმე. სვანური ენის ზოგიერთ დიალექტებში. პილ, პირი, პიჯი, პიჯ საერთო ფუძის სიტყვიდან მომდინარეობს და ყველა ეს სიტყვა წინარე ქართველური პირისგან წარმოიშვა. ამ შემთხვევაშიც კვლავ ხედავთ, რომ ზანურ ენებში რის ენაცვლება ჯი, პირი, პიჯი. ახლა კი ნახოთ სიტყვა ცხვირი. ცხვირი ლაზურად ითარგმნება როგორც ჩხვინჯი. ზოგიერთ დიალექტებზე იგი არის ჩხვინდი, ჩხუნდი, ჩხინდი, მეგრულად ჩხვინდი, ჩხინდი. იმერულ დიალექტში კი გვხვდება სიტყვა ცხვინჯა, რაც გავს ზანურ ჩხვინჯის. სავარაუდოდ ცხვინჯა, ჩხვინჯი საერთო ფუძიდან უნდა მომდინარეობდეს. ამის შესახებ კი წერდა ზურაბ სარჯველაძე ქართველურ ენათა ეტიმოლოგიურ ლექსიკონში. ცხვირი, ცხვირი, ჩხვიჯი, ჩხვიჯი ყველა საერთო ფუძის სიტყვებია და აქაც კვლავ ჯისა და რის თანამონაცვლებასთან გვაქვს ადგილი. ისევე როგორც სიტყვა ფური შემთხვევაში. ფური იგივე არა ძროხა. მეგრულად და ლაზურად ფური იქნება ფუჯი, სვანურად კი ფურ.